გოგა მელიქიძის დრო არის, რომელიც შემოგვიერთა უკვე გოგა დილამშვიდობის. მიუხედავად იმისა, რომ მთელი კვირის განმავლობაში განსაკუთრებით შოთას ანალიტიკა ყოველდღიურ რეჟიმში გეწეოდა და რაღაცნაირად ვცდილობდით ამ ყველაფრის მოცვას, გადავხედე რა თქვენს ანალიტიკას. ჩემო ბატონო, ბრაზილიასაც გადაწვდი და მაგრამ ბრაზილიამდე მე მგონი ტრადიციულ ბაზრებსაც მიმოიხილავ და ამიტომ გისმენთ. მოგესალმები გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს. კი, შევაჯამოთ გასული კვირა საკმაოდ საინტერესო იყო. ტრადიციული ბაზრებით დავიწყოთ ამერიკით, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად ტრამპის პრეზიდენტის გაპრეზიდენტების შემდეგ და განსაკუთრებით აი ბოლო თვენახევარია საკმაოდ ესე ვთქვათ შეუქცევად ზრდას ვხედავთ ამერიკულ საფონდო ინდექსებზე და ამერიკულ ფასიან ქაღალდებზე, მაგრამ გასული კვირა იყო განსხვავებული, ინდექსები დაეცნენ ფასში, განსაკუთრებით NASDAQ-ს გამოყოფდი, იმიტომ რომ ორმა მიზეზმა ძირითადად განაპირობა NASDAQ-ის შემცირება კვირის განმავლობაში 2%-ით. პირველი ეს არის რომ ალფაბეტი, რომელიც არის Google-ის მფლობელი კომპანია, დაახლოებით 2.7 მილიარდი დოლარი შეიძლება დააჯარიმოს ევროკავშირმა სხვადასხვა ესე ვთქვათ მის სხვადასხვა საქმიანობებზე, რამაც საკმაოდ ცუდი სიგნალი მიაწოდა ამერიკის საფონდო ბირჟას და მეორე კრიტიკული მომენტი იყო ის, რომ სენატმა და ესე ვთქვათ რესპუბლიკელებმა სენატში ესე ვთქვათ კენჭისყრა მათი ესე ვთქვათ ახალი ჯანდაცვის რეფორმის და გეგმის ცოტა გააჭიანურეს და ამანა საკმაოდ ცუდი სიგნალი მისცა ამერიკის საფონდო ბაზარს, განსაკუთრებით იმ ფონზე, როცა ესე ვთქვათ ტრამპის დანაპირები, რომელიც ითვალისწინებს ამერიკის საგადასახადო რეფორმას, ისაც კი ჭიანურდება. რეალურად შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, რომ ტრამპის მთელი რიგი დანაპირებიდან ყველაზე კრიტიკული იყო ეს ჯანდაცვის გეგმა და გადასახადების თვალსაზრისით ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი რეფორმების გატარება და ორივე მიმართულებაში შეიძლება ითქვას ამ ორ დანაპირებში ამერიკელმა ინვესტორებმა და დიდმა საინვესტიციო ფონდებმა და აქტივების მმართველებმა ჩადეს ფული და ეს ორი ესე ვთქვათ დანაპირები თუ იწელება და ესე ვთქვათ მათი კენჭისყრა თუ პრობლემა ხდება რეალთან ისე რესპუბლიკელების მხრიდან, ეს ძალიან ცუდი სიგნალია ამერიკის ესე ვთქვათ ეკონომიკისთვის, განსაკუთრებით საფონდო ინდექსებისთვის, რომლებიც საკმაოდ სენსიტიურები არიან. შესაბამისად დავინახეთ მნიშვნელოვანი ვარდნა, NASDAQ-ი 2%-ით შემცირდა, ამან NASDAQ-ის ვარდნა ასე ვთქვათ საკმაოდ ცუდი ზეგავნა იმოქმედა, ეს ზეგავნა გამოიწვია S&P 500-ზე, S&P-ც შემცირდა ფასში. საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ამერიკული ინდექსები წლის განმავლობაში წლის დასაწყისთან დღემდე ზდებს განიცდიან, ამას წყალი არ გაუვა, 8% არის გაზრდილი Dow Jones ინდექსი, 8.3% არის გაზრდილი, S&P 500 14% არის გაზრდილი, NASDAQ-ი, თუმცა გასულ კვირას თუ გავითვალისწინებთ 16% იყო აქამდე გაზრდილი და 2% შემცირება განიცადა გასული კვირის განმავლობაში. კარგი პერფორმანსი ჰქონდა გასულ კვირას საბანკო სექტორს, იმიტომ რომ როგორც წინა მიმოხილვაში ვთქვით, საბანკო სექტორში ფედმა ჩაატარა ესე ვთქვათ სტრეს ტესტები, მათი კაპიტალის ანალიზი და ბანკები კარგად გამოიყურებიან, შესაბამისად ბანკების აქციები ბოლო ორი კვირა განაგრძობენ ზრდას. ამავდროულად მსოფლიოში ესე ვთქვათ გლობალურმა ესე ვთქვათ ეროვნული ბანკის წარმომადგენელმა შეიძლება ითქვას სხვადასხვა ქვეყნებში, როგორც ევროპის ცენტრალურ ბანკში, ასევე ფედში მათი განცხადების მიხედვით რეალურად მოსალოდნელია საფუძვლოვანი განაკვეთების ზრდა და ჩვენ ვიცით რომ ახლა საფუძვლოვანი განაკვეთები იზრდება, ეს პირველ რიგში კარგად მოქმედებს ესე ვთქვათ ბანკების ესე ვთქვათ ბიზნეს მოდელზე. ამავდროულად და ზოგადად განცდა არის რომ საფუძვლოვანი განაკვეთები გაიზრდება და ეს მინიმალური საფუძვლოვანი განაკვეთების დრო, მონაკვეთი პერიოდი მსოფლიოში ნელ-ნელა დამთავრებისკენ მიდის და მაღალი ესე ვთქვათ მოლოდინი პროსაფუძვლოვანი განაკვეთების და პირველ რიგში თუდად მოქმედებს ესე ვთქვათ ობლიგაციების ბაზარზე, განსაკუთრებით სახელმწიფო ობლიგაციების ბაზარზე პირველ რიგში და შესაბამისად რამაც მოლოდინი გაიზარდა საფუძვლოვანი განაკვეთების დის სახელმწიფო ობლიგაციების, ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციები, ასევე მუნიციპალური ობლიგაციები, ასევე კორპორატიული ობლიგაციები ფასში მნიშვნელოვნად შემცირდნენ. რაც შეეხება ევროპის ბაზარს, ევროპაში ასევე კლება დავინახეთ, ჩვენ სტოქს 600 შემცირდა ფასში, ანუ დაღმავალი დინამიკა ქონდა გასულ კვირას, განსაკუთრებით ეს განაპირობა იმან, რომ იტალიაში ორი ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ბანკი ესე ვთქვათ გაკოტრების რეჟიმშია და თუმცა ეს ევროკავშირმა და იტალიის სახელმწიფომ ესე ვთქვათ კონკრეტული გადაწყვეტილება მიიღო, რომ მათ დაეხმარება ფინანსურად. ეს ერთი მხრივ იყო ცუდი სიგნალი ბაზრისთვის, იმიტომ რომ ორი საშუალო დონის ბანკი იტალიაში კოტირდება, მაგრამ მეორე მხრივ სახელმწიფოებმა რეალურად ბაზარს მისცეს სიგნალი, რომ ისინი არ დაუშვებენ ამ ორი ბანკის ესე გაკოტრებას და დაეხმარებიან ფინანსურად. ამ ორ ბანკს დაახლოებით 7.5 მილიარდი ევროს დეპოზიტები ეკავა იტალიური მოსახლეობის, ასე რომ მათი ესე ვთქვათ ბეილაუთი, გამოიყენებთ ამ ინგლისურ ტერმინს, იტალიის ეკონომიკისთვის იყო საკმაოდ ოპტიმალური პოზიტიური ნიუსი წმინდა ესე ვთქვათ სოციალური ფონის თვალსაზრისით.
იტალიაშიც შეიმჩნევა, ზოგადად ევროკავშირში შეიმჩნევა ესე ვთქვათ საპრეზიდენტო განაკვეთების და ევროპის ცენტრალურმა ბანკმა საკმაოდ ცხადად მიანიშნა მასზე, რომ ის შეცვლის თავის ესე ვთქვათ მონეტარულ პოლიტიკას, რაც ითვალისწინებდა ობლიგაციების, სახელმწიფო ობლიგაციების გამოსყიდვით ეკონომიკისთვის ფულის მიწოდებას, რასაც ესე ვთქვათ ერთ-ერთი მონეტარული პოლიტიკის სახეა ეს, რომელიც ითვალისწინებს ეკონომიკის სახალისობას, მათ თქვეს, რომ ეკონომიკა იზრდება, მუშაობა ევროკავშირში მცირდება, თუმცა ინფლაცია არც ისე ძალიან იზრდება, შესაბამისად რომ მოვიდა რომ შევცვალოთ ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკის ეს სახე და ესე ვთქვათ ეკონომიკას მივცეთ ესე ვთქვათ ზრდის საშუალება და ეს საბოლოო ჯამში მიუნიშნებს იმას რომ ევროკავშირშიც საპროცედურო განაკვეთების და არის მოსალოდნელი რაც ასევე ამცირებს ესე ვთქვათ სახელმწიფო ობლიგაციების ფასებს რაც გამოშვებულია მაგალითად საფრანგეთის მიერ, გერმანიის მიერ და სხვადასხვა ესე ვთქვათ ფიქსირებული შემოსავლების ფინანსური ინსტრუმენტებს. რაც შეეხება იაპონიაში ცოტა ესე ვთქვათ შერეული დინამიკა იყო ინდექსების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ნიკეი 0.5% შემცირდა, თუმცა სხვა ინდექსები ტოპიქს მსხვილი კომპანიების ინდექსი და ტოპიქს შედარებით პატარა კომპანიების ინდექსი ოდნავ გაიზარდნენ ფასებში. საბოლოო ჯამში იაპონიაში საკმაოდ ისეთი კარგი პერფორმანსია, იმიტომ რომ წლისასწრისამდე ნიკეია გაზრდილი სადაც 4.8%-ით და სხვა იაპონური ინდექსები რაც ვახსენე გაზრდილი 6 და 10%-ით. იენა დაახლოებით 112 სპარგლებში ივაჭრება, ოდნავ შესუსტა დოლართან, წინა კვირას იყო 111, თუმცა წლის დასაწყისამდე სადღაც 4.2% არის გამყარებული. ზოგადად იაპონიის ეკონომიკაზე გასულ კვირას გამოვიდა როიტერის რიპორტი, როიტერის ანგარიში, რომელმაც ეს ვთქვათ პირველი კვარტალი შეაჯამა და მეორე კვარტლის მოსალოდნელი მაჩვენებლები განიხილეს და იძახიან, რომ იაპონიაში სხვადასხვა მაჩვენებლები საკმაოდ ესე ვთქვათ გაუმჯობესებულია, არა მნიშვნელოვნად, მაგრამ ოდნავ გაუმჯობესებულია მეორე კვარტლის ვიდრე პირველ კვარტალში იყო, მაგალითად წარმოებლების ესეთი ინდექსი არსებობს, წარმოებლების შესყიდვების ინდექსი, ასევე არის მომსახურების მიწოდების ინდექსი და სხვადასხვა ეს ინდექსები საკმაოდ ადევით სიგნალებს იძლევა იაპონიას სამემართებაში და რაც საკმაოდ კარგია ვნახოთ როგორ გამოვითარდება და როგორ იქნება ესე ვთქვათ დაზუსტებული ციფრები მეორე კვარტლის იაპონიის ეკონომიკის სამემართებაში. რაც შეეხება ჩინეთში მეორე კვარტლის ესე ვთქვათ წინასწარი მონაცემები გამოვიდა ეკონომიკის და ბევრად კარგია, ვიდრე მას ანალიტიკოსები და ეკონომისტები მოელოდებოდნენ, იმიტომ რომ ჩინეთში იყო შემდეგი მოლოდინი, პირველი კვარტალი იყო ძალიან კაი 6.7%-იანის და ხოლო უახლოესი სამ კვარტალში ელოდებოდნენ ესე ვთქვათ დაღმავლობას, იმიტომ რომ ეს მაღალი ვალის გამო ჩინეთის ეკონომიკაში, თუმცა ჩინეთის ეკონომიკა სხვადასხვა სტატისტიკა, როგორც მაკროსტატისტიკა, ასე კომპანიების დონეზე ინდუსტრიების და სექტორების სტატისტიკა მეორე კვარტლის წინასწარი ციფრები აჩვენებს, რომ ჩინეთში საკმაოდ სტაბილურად გამოიყურება, იმიტომ რომ მაგალითად კომპანიების შემოსავლიანობა და მომგებიანობა შეხედეს და ნახეს, რომ ალბათ 16%-იანის და წლიდან წლამდე იმასაც იძახიან, რომ გასულ წელს ბაზა დაბალი იყო, თუმცა ეს 16.7%-იანის და იმათ კარგად გამოიყურება, რომ რეალურად ჩინეთის ეკონომიკა ეს სტაბილური ზრდის რაღაც გარანტიას იძლევა სავით. მაგრამ ელოდებიან რა თქმა უნდა დაზუსტებულ ციფრებს და სხვადასხვა კიდევ მაჩვენებლებს. გარკვეული მაკროეკონომისტები იძახიან, რომ ესეთი კარგი ზრდა ჩინეთის სახელმწიფოს აძლევს იმის საშუალებას, რომ სანამ ესეთი სტაბილური ზრდა არის, მათმა მოახდინონ ეკონომიკის ესე ვთქვათ ცოტა რეფორმიზაცია, ანუ რაღაც განთავისუფლება ამდენი სესხის, ამდენი ვალისგან ეკონომიკა და რაღაც ბევრი კარგი რეფორმა გაატარონ, სანამ ამის დრო აღდგა, სანამ ზრდა ამის საშუალებას იძლევა. ყოველ შემთხვევაში ესეთი შეხედულებას არსებობს ეკონომისტებში, იმიტომ რომ იმდენ დიდი ვალია ჩინეთის ეკონომიკაში, რომ ადრე თუ გვიან ფიქრობენ, რომ ეს ვალი პრობლემა გახდება. მიუხედავად იმისა, რომ ეს ვალი არის ადგილობრივ ვალუტაში ძირითადად. რაც შეეხება ბრაზილიაში, ეს ბრაზილიის პრეზიდენტთან დაკავშირებით ეს სკანდალი გრძელდება. რეალურად ისტორიულად ბრაზილიაში ესეთი პრეზიდენტი მომქმედი ამ ხელა სკანდალში არ გახოვლა, ჩვენ ვიცით, ეს არის კორუფციას დაკავშირებული სკანდალი. ამ პრეზიდენტის იმედი ბრაზილიას ჰქონდა, ჩვენ ვიცით, რომ ბრაზილია ბოლო რამოდენი წლის განმავლობაში მნიშვნელოვან კრიზისში იყო, გამოვიდა კრიზისიდან, ყველა ელოდებოდა, რომ ბევრი რეფორმა მოხდებოდა, ეკონომიკური რეფორმები ჩატარდებოდა, განსაკუთრებით გაეშვებოდა ესე ვთქვათ საპენსიო რეფორმა, მაგრამ ამ სკანდალმა გადაფარა ყველაფერი, ძალიან ცუდად მოქმედებს ეს სკანდალი ბრაზილიის საინვესტიციო ესე ვთქვათ გარემოზე, ინვესტიციების შესვლა, ინვესტიციის დინამიკა ბრაზილიის ეკონომიკაში საკმაოდ შემცირებულია, შესაბამისად შემცირებულია დანახარჯები ეკონომიკაში, შესაბამისად შემცირებულია ინფლაციის დინამიკა, ანუ დეფლაციის რეჟიმში არიან.
და საბოლოო ჯამში მომავალ წელს არის არჩევნები საპრეზიდენტო და მის მაგივრად რომ ბრაზილიას ესე ვთქვათ ბრაზილიის ეკონომიკურ გუნდს დაეხარჯა დრო ეკონომიკის გაჯანსაღებაზე და რეფორმაზე ამ ეტაპზე არიან ესე ვთქვათ ამ ძალიან უხერხულ რეჟიმში და რეალ კრიზისის გამოსვლა რომელიც ყოფილიყო საკმაოდ აღმავალი ეკონომიკისთვის გადაითარგმნა აი ამ რაღაც რთულ დინამიკაში რასაც დღეს ბრაზილიაში ხდება. მადლობა გოგა მელიქიძეს, ეს იყო პირდაპირი ჩართვა Galt&Taggart-ის სათავო ოფისიდან და მადლობა მას ჩვეულად საინტერესო ანალიტიკისთვის.